ბატონო მერა დირექტორთა საბჭოს ხდომა ჩაინიშნა. მე მოიცადე ეს რას ნიშნავს ჩვენთვის? იმას, რომ მიწების საქმე ბოლომდე მივა. მოიცადე რა გამოდის? და ყველა მიწა მის მფლობელობაში იქნება. დიახ. ოფიციალური პროექტი დამტკიცდება და დაიწყებენ მშენებლობას. და მაინც გაიტანა თავისი მაგალითი დამთავრდა. უხმა ის. ბატონო მერა ნიკოლოზი საკმაოდ ძლიერი პიროვნება პროფესიონალიზმთან ერთად. შენ ძრეულის ერთი გახა. გაიძვერა თარვეთი. სამწუხაროდ ფართო მასები ასე არ იცნობენ. როგორც ქველმოქმედ ბიზნესმენს ისე იცნობენ, მაგრამ მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ ნიკოლოზი გამოაშკარავდეს. დიახ. და შენ დამეხმარები ამაში. ბატონო მერა, დარწმუნებული ხართ, რომ თქვენ ეს გინდათ? გაწყობთ ეგ? ამას ზუსტად ერთ კვირაში დავადგენ ამ ყველაფერს. და ერთ კვირაში რა ხდება? გაიგებ. აი, ზუსტად მერვე დღეს გაიგებ ყველაფერს. შენ ამ ინფორმაციისთვის დიდი მადლობა მინდაგითო. კარგი გოგოხარ. მადლობა. ხანდახან სადარბაზოში გამოვდივართ, რომ ჭკუიდან არ გადავიდეთ იმას კედელში. სადარბაზოში კარგია. თავარია ქუჩაში არ გაყოცხვირები. ქუჩაში კი არა, ისე ვარ, საერთოდ არ მომდო უბრალოდ რა. აი, ბიჭო. დეპრესიაში ხარ? ცოტა ხანში მე გორი გავრიყავ კიდეც. აი, როგორი შეშინებულები ხართ? მოდიდან უიქნები თქვენი გადამკიდე. ჩემი არა, ბიჭო. თქვენი გადამკიდე, თქვენი. ეხლა რამდენჯერ ვადანაშაულოთ ერთმანეთს? რამდენჯერაც საჭირო გახდება, იმდენჯერ. მაგა, ჩვენ მაქსიმუმ გვაკეთებთ. რო გაგეკეთებინათ. ეხლა ამ დღეში ვიქნებოდით, ბიჭო? ხო იცი, ეგ ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. ისე იგი, არც ჩემზე ყოფილა დამოკიდებული, არც თქვენზე ყოფილა დამოკიდებული. აბა ვისზეა დამოკიდებული? გურამზე? ყველაზე, მაგა, ყველაზე. ერთმანეთზე ვართ დამოკიდებულები. ხო, ერთმანეთზე ვართ დამოკიდებული, ხო? აი, როცა ერთი საქმეს აფუჭებს, ყველას გვენძრება, გესმით? კი, მარტივი ლოგიკაა. აი, ლოგიკაში რო ვერ ხართ კარგად, ეს უკვე დამინახე. მაგრამ არც იმ საქმეში უკნიხართ ღმერთს, რასაც აკეთებთ. ხო რა, მაგარები ხართ მართალი. რა მეშველება თქვენს ხელში თორე თქვერაგიჭით? არ ვიცი, ძალიან ცუდად გვაქვს საქმე. გაუ გაუ მერამსაო, როგორ ხარ? ოქრო ბაზარ. რა, ეჯა ბუნაკიდან მე არ დახცი ეთავე სხვა გიგებ ნახე. უბრალოდ შესაფერისი შერო გეკადრება ისეთი. ნიკოლოზ. ხო. თვითონა იგივე ეს ერთადერთი ადგილია, სადაც არ გისმენ. შეგვიძლია თავისუფლად საუბარ. დანარჩენი მანქანა, სახლი, ტელეფონი, ყველაფერი ის უნდა ეს დახშული. აქ არის სამთხე ჩემთვის. შენს პასუხი. კი ბატონო, გეთანხმები. შეგვიძლია ყველაფერზე ვიმოყავ. როგორ ხარ აბა? შემოგალო შენთან. რა ხდება ჩვენსკენ? ჩემო მერა, ახალი ამბავი გეცოდინება ალბათ, ხო? ეს ჩვენი ადვოკატი ფრუიზე. ხო. თურმე სინამდვილეში მეყოფილა. მეყოფილა. ომარ ომიაძე.
იცოდი? ო. ეგრე გადაცოდა. საიდან მოიტანე? მე მეგომიტანი ეგრეა რეალობა. მაგის გარდა ჩემო მეროფ კიდევ 10 პასპორტი ქონდა სხვადასხვა გვარდ გაყალბებული. როგორც ხდება ხოლმე. მაძილობა კაცი ყოფილი. ჩვენ საქმეებში რამის ყველა რაობს, იქა დავიკავდა. ო, ეხლა ვიცი, გავერები თუ არა. ისე გადასახედე ყველა დოკუმენტი. აუცილებლად ყველაფერი უნდა გადახარო. ერთი დიმე ნორმალური კაცი უნდა ვიყავდეთ. ვინც ამ საქმეში დაგვეხმარება, რა თქმა უნდა, კარგად გადავხდით. მოგეთ იმას გადავალბაროთ ეს ყველაფერი და ყველაფერი უნდა გადავამოწოთ, ნიკოლოს, თუ არა შეიძლება დიჩარში გავხდით ჩვენ ამას. ძალიან ამეთო სიფხიზლო გვართებს, როგორც არასდროს. ესე იგი, ერთი მეორე მესამე მეოთხე, აი ყველაფერი ერთად. ეწყო ხედა? ეს სიმპლიზები ხო არ ვერ. რა სიზამ ჩემო ძვირფასო, თუმცა ჩვენ ყველაფრისათვის მზადდებით, როგორც ხოლმეს. იმედია რომ არაფერია, მაგრამ ერთი ვინმე უნდა ვიპოვოთ ფინანსისტი, ფინანსისტი, რომ ყველაფერში გაეპიოს. დაუცილებელია, მართალი. უნდა ვიპოვოთ კარგი ადვოკატი მეორე საქმე. კეთილი დაცვა ფიქრა და რაღაცა ერთობლივად შეშენი ფიქრი მეჩამსაც. მოგესალმებით. ზოგ დღეში ვარ კაცო, რა კარგი რა, ვეღარ დაალაგდა, ვეღარ დაწყნარდა სიტუაცია, ვითარება კარგი რა, როდემდე კაცო. დავალაგებთ იმ ყოველს, დავალაგებთ, სამარია არ იმერულო, მშვიდად ვიყოთ, ყველაფერი თავის ადგილას დადგება. ხო. ჩვენ აბრუნოთ შევხედოთ ვითარებას, როგორც ყოველთვის შემოგევლე. ოჯახი მოსმენაზე ავიყვანეთ, მაგრამ ფრთხილობენ. არაფერი ისეთი არ. Ну, აბარა რა გეკონდა, თვითონაბიც გაზომავენ და ისე გადაადგავენ, აბა. ჭუიანები არიან. რაღაცა გავაგზავნოთ მოსმენა. აუცილებლად. კოტე, აუცილებლად და ირაკლი, სანამ შეცდომას არ დაუშვებენ, იმიტომ რომ მეგ ერთადერთი გზა არის, რაც გვეხახ. შეგვიძლია გავაკეთოთ რა, აუცილებლად. მოდი რა მაგათი ნაცნობებიც და ყველა საერთოდ ავიყვანოთ მოსმენაზე რა. მე მგონი უკეთესი იქნება რა. აქამდე ეგ არ გააკეთეთ? კი. არა, აქამდე მხოლოდ ოჯახის წევრები ვიყავ. სასწრაფოდ აიყვანეთ თვითეული მათგანი. თუ ვინმეს რაიმე შეხება ქონდა ამ სირაძესთან, რაღაცა და გაჟონავს რა. ვიღაცასგან და რაღაცა ინფორმაციას დავითრეთ. აი სასწრაფოდ აიყვანეთ ყველა. იგი შანსი არ აქვს შეცდომა და უშო. ოდა ეგრე ვქნათ რა. აბა. რას მეტყვი საინტერესოს და ახალს? ჯერჯერობით სამწუხაროდ ერაფრით ვერ გაგახარე. თუმცა ხო. ერთი რაღაც იდეა მომივიდა. აბა. ქენი აზრის მაინტერესებს. დავაი. სისტემაში. პოლიციაში. ხა. საგამოძიებოში. ერთი ვინმე დებილი თანამშრომელი რომ მოვნახოთ. მერე? რომელსაც დავაინტერესებთ, დავაბოლებთ, როგორც ჩვენ შეგვეფერება, ალბათონო მაგა. ეს არ გიჭირს. ქესკე გადმოვიბირებთ. აჰა. ინფორმაციას გამოგვიტანს. ტრაილერზე წდომა ძალიან მარტივი გახდება. ისეთი დებილიც არ უნდა იყოს, რომ საქმეში ჩაგვიჯვას. ა? ვიცნობ ერთს. აბა? ჩემი პარალელური კლასელი იყო სკოლაში. მთელი ბავშვობა რო ჩაგრავდნენ, მე უდგებოდი გვერდში. ოტე. აი ახლა მომწოხარ. რაღაცები გისწავლია ჩემგან სხვათა შორის ისე ცნობისთვის. ეს კოტე ორუსანი იყო? არა. კარგად სწავლობდა. უბრალოდ დაჩაგრული ბიჭი იყო თავისთავად. აჰა. ანუ შემოყალიბებული იყო?
დიახ. ლე. ჰალო, სიჯობია. კი, კი. კეთილი, კეთილი, მომწონს ეგ აზრი, მომწონს. კაია. დღეში რას მეუბნები? რომ აი ამ ახალ ფალოს ვანდო ეს საქმე? არა, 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 ქალბატონო მაგა. მე კოტეს ულტით მარტო. ესე იგი, შენ იღებ პასუხის მგებლობას საკუთარ თავზე, ხო? ვიღებ. ვიღებ. კიდევ რახან შენ იღებ? იყოს კოტე. მე კოკა იქნები პასუხის მგებელი ყველაფერზე. რაც ჩემს პატარა ვანეურ ბიჭს კოტეს შეეხება. ძალიან კარგი. და იმოქმედი. ამა ხო შეგჭამარა თავის ქალური ინტუიციით. დაუჯერე ბაბა. მე უკვე აღარ შემიძლია. რაც გინდა ის შეგინდა. შენ ესე იყოს ხო? ხო ხედავ როგორ წყოს ფაქტი. ბარიც რაღაც რაღაც. შენ სულ ესე დაგერია. მაგაზე მართალი არც არაფერი აგიქოთ რაც გიცნობ. აუბეს ერთმანეთს ხარი და რა მოусმას ამით. ხარაგა ნერვე. მე ის გამაინტერესებ. ფული გვეყო ხა? კი, ბაბუს გამოვარდი. დედასაც, მამასაც. მეც გამოვარდი ჩემებს. მე ბიძებსაც. აუ, ამ შენებულს. სამაგიროდ ეხლა არსებობს ძალიან დიდი პრობლემა. მომაქვს ხო? იმ გოგოს მე შენს მეუღლედ ვერ აღვიქვალ. რატომ? ეს უფრო ჩემი საქმეა რატომაც. ან მეტყვი, ან შემეშველი. ეს ჩემი ცხოვრება და შენ ჩარევის უფლება არ გაქვს. მე мама შენი ვარ და ყველაფრის უფლება მაქვს. мама, შენ შეგიძლია შენი ცხოვრების წარმართო როგორც გინდა, მაგრამ ჩემსაც ვერ წარმართო. ეს მე მეხება. მე და არა შენ. არა მე კი არა, ეს ჩვენს ოჯახს ეკუთვნის. მე დედა ჩემი, ჩემ შენი დას. ჩემი საქმეა ეს. გურამ რა ხდება? შემიშვი, თავი გამანდებს, ნუ. რა ხარს? ხარს? სიმართლე გითხარი? არა. რატომ? ხოცები დამარ ეხლა. თავგამენ. აუცილებლად უნდა უთხრა სიმართლე. და სიმართლე, რა სიმართლე? ამდენი წლის შემდეგ რა უნდა უთხრა? ხო, ამდენი წლის შემდეგ უნდა უთხრა. აბა რა, გეშენია რომ მე უთხრა შე? აუდგება ყველაფერი, უთხრა მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა წარე იყოს საქმე. დიახ, რაც არ უნდა წარე იყოს საქმე. აი, ნახე, ღმერთო, ეს რა დღეს შეაღმოჩნდა? აი, ესე რა უნდა მეთქვა? რაც ნაკლებად გამოჩნდები აქ, უკეთესია დამეჯერო. კარგი. წარმოიდგინე, ზედ მეტად რომ თვალში იმას მოუხვიდე. მეც უნდა გიკავშირდები სად და როდის მოხვიდე. მე თვითონ შეგატყობინე. კარგი? რა თქმა უნდა, ბატონო ნიკოლას. ო, თავარია დრო არ გამოგვეპანოს. ვთქვიოთ, ვიყოთ დეტექტივები არ სამოგვასხდნენ ასე ვთქოთ. ეგ ამორის ხოლი ეცოდეთ. ვიცი, ვიცი. ამიტომ მინდა რომ შენც კარგად იცოდე, კარგი? მე ყველაფერი კარგად ვიცი. ვიცი, ვიცი, თუმცა ბოლო დროს იმდენი რამ მოხდა რომ
არ ვიცი, ერთად რომელზე ვიფიქრო, კარგი გასკდა, გასკდა თავი, გასკდა კარგი. მოიცი, სხვა შემთხვევაში რა მიგაქვს შეიძლება. იცი რა ვერ გავიგე, ამ ნაბოზას ანდროს ჩემ გარა უნდა, ამ მერაბისგან რა უნდა, ან საერთოდ ჩვენი ხალხისგან ჩვენ სამ რა უნდა, აი ვერ გავიგე, შეხორეცი რა ესეთი. არა, წარმოდგენა არ მაქვს, სანამ არ გავიგო. მეც ვაგას ველოდები. ჩემო ძირფასო ადამიანო, ვაგასელოდები სანამ არ გაარკვევ, სანამ არ დარწმუნდები ზუსტად წუთი წუთში და წამით წამში. ხო, კეთილი. ხვალ ჩაინიშნა დირექტორთა საბჭოს ხდომა. ძალიან კარგი. ანუ ხელიც მოეწერება და პროექტის დამტკიცება, არა? რა თქმა უნდა. ჩვენს გვეცოდინება ზუსტით არიდენ. კი. სავარაუდოდ უკვე ხვალვე გვეცოდინება ზუსტი თარიღი. როგორც კი დირექტორთა საბჭოს ხდომა მორჩება, ეგრევე ჩემთან, ნინა. რა თქმა უნდა, დაგირეკავთ და სადაც იქნებით მოვალ. შენი იმედი მაქვს, ნინა, ეს საქმე ბოლომდე უნდა მივიყვანოთ. რა თქმა უნდა, რაც ჩემზე არის დამოკიდებული, ყველაფერს გავაკეთებ. აუცილებლად. მე რო არ ვიყო ჩემ თავში დარწმუნებული, არც დაგთანხმდებოდით. ვიცი ჩემი დაბა, ვიცი. ოჩა, მაგარი გოგო ხარ. მე ამ საქმეს ბოლომდე მივიყვა. ეჭვიც არ მეპარება. მაშინ მე წავალ და როგორც კი დამთავრდება სხდომა, დაგირეკავთ აუცილებლად. მოუთმენლად ველოდები შენ ზარს. აბა დროებით მაგა. ალე მოიყვანა გახვალ. ალბათ ნიკოლოზასთან აქვს ტრეჩი. ეგენი ჩამალპობინა ციხეში და მაგათ დედები დამატყევინა მეტი აღარ. მე მგონი ეგ ჩვენ აი ხანს არ გამოგვივა. არ გამოგივათ და აი ყიფშიძე ყერებითო დაგკიდეთ მერე ნახავთ სულ. რაოქნა ეხ გამაგები. ძალ ყურ ჩაუდეთ რამეს რო დაუჭირო. ბიჭო ცოტა ტვინი დაატანი ჩანსი არ არის რა რამე არ იყოს საერთოდ. რო არაფერი არ აქვს ხო ხედავ. ჩაულებრივად ხდებიან რაღაცა უაზრო თემებზე, ლაპარაკობენ, მე მედიან კაფეში, რესტორნებში და რა ვიცი. ხო და კაფეში და რესტორანში კი არა, სადღაც სხვაგან ხდებიან ეგ ნაბუზრებს და ეგ უდა დაადგინოთ, სად ხდებიან. ჰა? დავაი, მიდი დავადგინოთ, მზადა ვარ. ბიჭო, თქვენ რაღაც ხوار გამოყლედით ამ ბროდოს, რასაკეთებ საერთოდ? ხო ხედავ, დაუყვებით ყოველ წამს, წუთს. ყოველთვის დაუყვებით. რა გავაკეთოთ მეტი მითხარ? აიფობენ ჩვენს აი მე რა დგანა და ხადაობ აი თქვენ სირებო თქვენ აი რასაკი ფობში დაწერე გეგმა რაც გინდა რომ გავაკეთოთ და ჩვენ გავაკეთებთ ტუნი მეტყობა უკვე ამ ყველაფერ მოკლედ რა ვიცი აბა. ჯერჯერობით გონიათ რომ თავი ჩამარჩებ, ხო? რა თქმა უნდა, ეხა მაგაზე ორი აზრი არ არის. არა, ნუ კონვერტ. აი თუ ერთ ბაშად დაგიდონ ეხლა. ოფ, კაია, მაგის სულ არ მეშინია, ვიცი. ფაქტები. არა, მაგა სუფთა მუშაობ. ეგს ჩვევია. კი, კი, ეგ უნდა ყოველთვის მუშაობდე. ეგ მართლა სუფთად გავაკეთეთ ნამდვილად. ყველაფერი. შენ ზოგადად ყველაფერს სუფთად აკეთებ. როგორც ყავ. ის ტრაილერის საქმე გამაზე. არიყო მთლად ჩემი ბრალი, გაიგე, ხო არ მინდა ბევრი. ჩემი გამოსილებული ბიჭების ბრალი ხო იყო? იყო, ხო, რა თქმა უნდა, ჯერ გამოუცდელები არიან. საერთოდ ან სტაფი შეცვალე. და ეგ ცოცხალი მოწმები მოიშორე. ან ცოტა ტენით აზროვნება ასე. არ მინდა ამდენი ხალხი რომ შემოვიყვანო. ეხა ესენი გაყარე, ახალი მოიყვანე. რაღაცაში კიდე არ ამი ხედავ რომ საქმეს ვერ გიკეთე. უ ნელ-ნელა უნდა ჩამოვიცილო რა ნელ-ნელა. აა, როგორ და როგორ აკურე? ჩამოცილებას ნელ-ნელა.
მოვიფიქრებ. არა, მოფიქრებულიც მაქვს. ხო, ხარი. არ გამართო. რაღაც ვითომ ა სხვადასხვა ადგილებზე გავუშვებ. ვითომ საქმეებს ეს მის. ფეიკებზე რა. ვერე რასაც. და ამასობაში ყავს. ხო, რა თქმა უნდა, აბარას ვიზავ. არა, ბიჭო. რა, კარგად ასო. მაუს. იქ გატრუპავენ რა სხვები. რომლებსაც ჯობია მოუღო ბოლო ვიდრე სხვასთან. კაი რა, არ მინდა რა ეს. არ ჩაგიგდონ, გოგო. ნუ გეშინია. არ ვარ წერი. დარწმუნებული ვარ. ეს მაინც. იფიქრე ამაზე. ფეული. ხო, ნუ რა ვიცი, თუ გაჭირდა ბოლოს მაგასაც ვიზავ, მაგის დედა ვატირე. კაი, წავედი მე. კაი, კაი, მირი. Чара! Чара! Чара!